Arnica Trades ფლობთ ხომ? დიახ. გემების ნაწილები გაგაქვთ რუსეთში? ეს ინტერვიუ კომპანია Arnica Trades მფლობელთან და დირექტორთან ჩვენ ორშაბათს 26 იანვარს ჩავწერეთ. სატელეფონო კომუნიკაციის დროს 22 წლის ნია შედანიამ დაგვიდასტურა, რომ კომპანიის ფიქტიური მფლობელი იყო და არ იცოდა რა საქმიანობდა მისი კომპანია. არა და ამ დროს უკვე გამოქვეყნებული იყო ფინეთის საზოგადოებრივი მაუწყებლის ჟურნალისტური გამოძიება, რომ სწორედ თბილისში რეგისტრირებული კომპანია Arnica Trades სანქციებისგან გვერდისავლით ფინეთიდან საქართველოში გემის ნაწილებს ეზიდებოდა და შემდეგ რუსეთში გაქონდა. მილიონის ნაწილები აქვს ამ კომპანიას გატანილი ამ წლებში რუსეთში. მუშაობენ. თქვენ სახელზეა კომპანია გადაფორმებული, გადმოგიფორმა ეს? თქვენ ფიქსირდებით ქალბატონონია ერთადერთ მფლობელად და ამიტომ გეკითხებით. ეს გავარკვე. თქვენი უფროსი ვინ არის? მე ვარ. თქვენია, ანუ კომპანია, უფროსი არ გყავთ სხვა? არა. მილიონის ნაწილები როგორ გაიტანეთ რუსეთში გემის ნაწილები შეგიძლიათ გითხრათ? მე ახლა გადმოვედი ამიტომ გავარკვე და გადმოვიდეკავ. ამ სატელეფონო კომუნიკაციიდან 2 დღეში ფიქტიური მფლობელი ნია შედანია კომპანიის მოცილებას იწყებს. 28 იანვარს რეესტრში შედის განაცხადი და სანქციების სკანდალში გახვალ კომპანიას იუსტიციის სამინისტრო ისრაელის მოქალაქეზე აფორმებს. კომპანიას, რომლის ბრუნვაც მილიონებია, ისრაელის მოქალაქეს ჩუქნიან. წილების გადაფორმების დროს თარჯიმანი ნია შედანიას მამა, ბადრი შედანია იყო. არა და ორშაბათს ის გვეუბნებოდა, რომ მის 22 წლის შვილს არანაირი ბიზნესი არ ქონია და კომპანიაში მარკეტინგის სპეციალისტად იყო დასაქმებული. ბატონო ბადრი, თქვენი შვილის კომპანიაზე მინდა გკითხოთ, გემების ნაწილები ჩამოაქვს და შემდეგ რუსეთში გააქვს? ვის ხალბატონო? თქვენს შვილს ნია შედანიას. რომ მუშაობს, ხო კი რაღაც მარკეტინგის იმაში არის და ზუსტად ვერ გეტყვი დეტალებს. არა, მფლობელად წერია კომპანიაში. ბიზნესი თვითონ აქვს ამ გემების ნაწილების ჩამოტანის თუ უბრალოდ მუშაობს და მის სახელზეა კომპანია გაფორმებული? მაგდენი არ ვიცი, ვერ გეტყვი. ფინელი ჟურნალისტების გამოძიებით ირკვევა, რომ რუსეთს სასიცოცხლოდ სჭირდება ფინური ნაწილები გემებისთვის. სანქციების გამო ამ ნაწილებს ის ვერ იღებს. ამიტომ პუტინის გარემოცვამ საიდუმლო გეგმა შეიმუშავა. თბილისში რეგისტრირებული ქართული კომპანია Arnica Trades საშუალებით ფინეთში გემის ნაწილებს ყიდულობენ. რეალურად კი ეს ნაწილები საბოლოოდ რუსეთში ხვდება. კომპანია Arnica Trades უკრაინაში ომის დაწყების შემდეგ შეიქმნა. ოფიციალურ მისამართად თბილისი ორთაჭალა გაუფორმეს, მაგრამ აქ რეალურად კომპანია არ არის, ბინაკი გაქირავებულია. აქ კომპანია არის ამ სართულზე გემის ნაწილებით მოვაჭრე. კომპანიას ვეწევ უბრალოდ. არ იქნება გაქირავებულია. რა ხართ, მაგრამ კომპანია აქ იყოს ეგეთი რამე არ გაგიგიათ. არ ნორმალური კომპანია არ არის. აქ ჩვენ ცხოვრობთ ის ორნი და ეს ორი ბინა ნამდვილად გაქირავებულია. სწორედ თბილისში რეგისტრირებული Arnica Trades ის კომპანია, რომელმაც ფინური ჟურნალისტური გამოძიების თანახმად რუსეთში 1 მილიონ ევროზე მეტის გემის ზრავის ნაწილები გაგზავნა. დანიშნულების ადგილად სხვადასხვა ქვეყნებს უთითებენ. არა და ერთადერთი კლიენტი რუსული Elite Shipping-ია. ის იმ კომპანიებთან თანამშრომლობს, რომელიც რუსულ ნავთობს დაატარებს. თუ ქართული კომპანია რუსეთს სანქციებისგან თავის არიდებას ეხმარება, რას აკეთებს ამ დროს ხელისუფლება? ორშაბათს ვიდრე კომპანია ებრაელ ბიზნესმენზე გადაფორმდებოდა, ჩვენ კითხვები ოცნების პრემიერს დავუსვით. ასეთი სპეკულაციური განცხადება თქვენ უამრავი გაეკეთებიათ, რაც არის ანტისახელმწიფოებრივი მოვლენა და ყოველ ჯერზე, მათ შორის კომისიური წესით დაადასტურეს ჩვენმა პარტნიორებმა, რომ არავითარი ასეთი ფაქტი არასდროს არ მომხდარა. კობახიძემ რუსეთის დახმარება უარყო, თუმცა მას შემდეგ, რაც ჩვენ კითხვები დავსვით, ფაქტია, რომ კვალის წაშლა დაიწყო და კომპანია 22 წლის ქართველი მფლობელისგან ისრაელის მოქალაქეზე გადაფორმდა. ლეონიდ ლევიქინი ჩვენ ზარებს არ პასუხობს. ქართული ოცნების ფინანსთა მინისტრი კი ცდილობს დაგვერწმუნოს, რომ გემების ნაწილების სკანდალის შესახებ, რომელიც ფინელმა ჟურნალისტებმა გამოიძიეს, არაფერი იცის.
ყველა შემთხვევაზე არის შესაბამისი რეაგირება. არ არსებობს შემთხვევა, რომელიც ყურადღების გარეშე შეიძლება იქნას დატოვებული. კონკრეტულად ეს შემთხვევაც ბუნებრივია იქნა გადამოწმებული. ამ ტრანზაქციას არაფერი კავშირი საქართველოსთან არ აქვს. ნახეთ, საქართველოსთან ეს არ ყოფილა გატანილი არც ერთ სანქცირებულ ქვეყანაში. შესაბამისად ამ მიმართულებით ბუნებრივია ვერანაირ ტიპის ბრალდებას ვერ მივიღებ. რუსული გემების მომარაგებაში ქართული კომპანიის როლი მხოლოდ ერთი ამბავია. საქართველოს მაშველრგოლად ოკუპანტი ქვეყნისთვის დიდი ხანია იქცა. ამისთვის მხოლოდ ავტომობილების რეექსპორტის სტატისტიკაც საკმარისია. ძვირადღირებული მანქანები ევროპიდან და ამერიკიდან რუსეთში ხვდება. ოფიციალური მონაცემებით $1 მილიარდი მანქანები ცენტრალური აზიის უღარიბეს ქვეყნებში მიდის, მაგრამ იქ არ ჩადის და რეალურად რუსეთში რჩება. ეს არის პროდუქტები, რომლებიც ემსახურება პირდაპირ ომს და აფინანსებს, ემსახურება ომის დაფინანსებას. ხო, საქართველოს ყალიბდება რუსეთის სანქციების ავლის ჰაბად. ყველა მიხვდა, როგორც ჩანს, ამ მანქანების ისტორიიდან გამომდინარე, რომ შესაძლებელი არის, ესე ვთქვათ, იპოვო პარტნიორი საქართველოში ან დააფუძნო კომპანია საქართველოში, შეიძინო დასავლეთიდან პროდუქტი და შემდეგ გაიტანო ის რუსეთში. მანქანების ისტორია არის სამაგალითო, მაგრამ ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ ეს არის აისბერგის დიდი წვერი, პატარა წვერი არ არის, დიდი წვერია, მაგრამ აისბერგის წვერია. დასავლური სამყარო საქართველოს გამადიდებელი შუშით აკვირდება. სანქციებისგან თავის არიდებაზე თვალის დახუჭვაც კი ქვეყანას მეორადი სანქციების და ეკონომიკური ჩამოშლის ფასად შესაძლოა დაუჯდეს.